გამარჯობათ მეგობრებო. ახლა ვნახოთ როგორ უნდა მოვქსოვოთ წინდა, როგორ დავიწყოთ შევაბავოთ თავიდან და მოვქსოვოთ. საშუალოდ წინდის ქსოვისთვის ძირითადად გვჭირდება 4 ნომერი ჩხირები. 5 ცალი ჩხირი, 4 ნომერი წინდის მოსაქსოვად. ეს არის ძირითადად რაც რითიც იქსოვება წინდი. ახლა დავიწყოთ სულთავიდან. როგორ შევაბავოთ წინდა? ავიღოთ 3 ჩხირი. აი ასე. ზაფი დავამაგროთ. და ახლა მე აქ გავაკეთებ 12 თვალს ამ 3 ჩხირზე. 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. როცა ქსოვთ წინდის ქსოვას, რა ზომის წინდას ქსოვთ, იმის მიხედვით ამოკლავთ შესაბამისი თვლები. მე ავიღე 12 თვალი აქ. ეს არის 36-37 ზომა ფეხისთვის წინდის მოსაქსოვად. Ну, დაუშვათ გინდათ 30-32 ზომა, აიღეთ 7-8. Ну, წვილი უკეთესია, წვილი უნდა იყოს აუცილებლად, იმიტომ რომ უნდა გაყოთ შემდეგ ის შუაზე. 8 თვალი უფრო პატარა ბავშვისთვის, უფრო პატარა, დაუშვათ უფრო დიდი 42-43 ზომა წინდა გინდათ, მაშინ აიღეთ 13-14 თვალი. Ну, ძაფსაც გააჩნია, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ასე იზომება იწყება. ახლა ეს ერთი ჩხირი გამოვაცალე, მე და დამრჩა 2 ჩხირი და 12 თვალი. ამ 12 თვალს გავყოფ მე ამ 2 ჩხირზე, როგორ? აი ახლა ერთ ჭერზე ამოვიყვან ჯერ 6, შემდეგ აქეთ კიდე 6. და შემდეგ კიდე მეორე ჭერიდანაც ამოვიყვან 6 და კიდე 6. და გამოგვივა წინდის წვერი. დახურული რომ მოვხსოვოთ 4-ვე მხრიდან. აი ასე, დავიწყოთ და ამოვიყვანოთ 6 თვალი. ცოტა ადგილი არ მაძლევს საშუალებას, რომ თავისუფლად ვიმუშაო, იმიტომ რომ თვალთახედვიდან არ გავიდე. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი და ექვსი. დამრჩა ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. ეს 6 თვალი. კიდე 1 ჩხირს დავამატებ და ამ 6 თვალსაც ამოვიყვან. აი ასე. თავიდან ძალიან რთული იქნება, ვისაც საერთოდ არ შეგიძლიათ წინდა და არ მიგიცოთ, არ შეგეშინდეთ. რამდენიმე ამის პრაქტიკაზე უკვე ძალიან ადვილი იქნება თქვენთვის. აი მაქვს უკვე 12 თვალი 2 ჩხირს. ნახევარი უკვე დამრჩა აი აქეთ 1 ჩხირი 12 თვალი. ამასაც გავყოფ ახლა და ნახევარი ნახევარს ამავე. რომელი მხრიდანაც უფრო მოსახერხებელი იქნება თქვენთვის, ისე ამოიყვანეთ. და რო კარგად გაჩვენოთ ეს 2 4 5 6 როგორ ხდება ეს პროცესი.
6. Ახლა გვაქვს 4 ჭხირი და ყველა ჭხირზე 6-6 თვალი. ეს არის დასაწყისი. ახლა ერთ რიაც შემოვატარებ ყველაფრის გარეშე. აი ასე მხოლოდ გადავხსო. დავაფიქსიროთ წინდის წვერი დასაწყისი. შემოვარეთ ერთი რიგი მთლიანად, ხო? მოდით ისე ვიკახლა. ახლა ვიწყებთ წინდას. აი. ეს არის წინდის წვერი. ახლა გვაქვს აი აქ ორი კუთხე. ესენი გვერდებია. გვაქვს ორი კუთხე, თავი ბოლო. უნდა უმატოთ და მივიყვანოთ იმ ზომამდე, რა ზომაც გჭირდება წინდა. ვუმატებთ თავში და ბოლოში, არც ერთ შემთხვევაში გვერდში. აქ გვერდებში რომ ვუმატოთ, ახალი კუთხე გაჩნდება და წინდა აღარ იქნება. რა იქნება, არ ვიცი. ვუმატებთ დასაწყისში ჩხირის და დასასრულს ჩხირის. აქაც დასაწყისში რომ მოვდივართ ირგვლივ და აქ დასასრულს. ერთ თვალს ამოვიყვანთ. ვუმატებთ. და ვაგრძელებთ ჩვეულებრივად ქსოვას, მეტი არაფერი არ იცვლება აქ. ეს გვერდია. არ დაგავიწყდეთ, რომ აქ არაფერს არ ვცვლით, არ ვუმატებთ. ქსოვთ ჩვეულებრივად. მეორე ჭხირს. Ну, ასე დავნომროთ ახლა, რომ უფრო მოხერხებული და გასაგები იყოს. მოვედით კუთხეში, ბოლოში ჩხირის, დაგვრჩა ერთი თვალი და ვუმატებთ. მოვიყვანთ ამ ბოლო თვალს. წამოვედით მეორე გვერდზე. კუთხეში ვართ, გვაქვს დასაწყისი, ამოვიყვანთ ერთ თვალს. ვუმატებთ და გავაგრძელებთ ქსოვას ჩვეულებრივად, არაფერს არ ვცვლით დანარჩენ. და გვაქვს ბოლო მეოთხე ჭხირი. პირველ შემოვლაზე გვაქვს ბოლო. გვერდია აქ. აქ არაფერს არ ვცვლით, ქსოვთ ჩვეულებრივად, იმიტომ გვერდია. დაგვრჩა ერთი თვალი. მოვედით კუთხეში. და აი აქ ბოლოს ვუმატებთ და იმ ბოლო თვალს ამოვიყვანთ. დავამთავრეთ პირველი რიადი, მატება ანუ, და ვიწყებთ შემდეგ შემოვლას. ნამატი გვაქვს. ახლა მხოლოდ ნამატებს ამოვიყვანთ და არა ესე, რომ აგერ დაგვრჩეს ეს ღია ადგილები და ცუდად გამოიყურებოდეს ეს ასე არა. აი ასე, ამოვიყვანთ ნამატს, რომ დაიხუროს ის ადგილი და წინდა გამოვიდეს სრულყოფილი. ამოვიყვანეთ ნამატი და ვაგრძელებთ ქსოვას, დანარჩენი არაფერს არ ვცვლით ამ შემოვლას.
აგვერდია, არაფერი არ გვს, არ გვაქვს, არც არაფერი წვლით. ვაგრძელებთ ქსოვას. Მოვედით ბოლოში და გვაქვს ნამატები. ამ ნამატებს ამოვიყვანთ. დამთავრდა ერთი გვერდი. წამოვედით მეორე მხარეს. ხეში ვართ, ამოვიყვანეთ ერთი თვალი და აქ დაგვხვდა ნამატი. უნდა ამოვიყვანოთ ეს ნამატი. გავაგრძელოთ ქსოვა ჩვეულებრივად. აი ასე. აქ გვერდი არაფერს არ ცვლით. ქსოვთ. აი აქ ნამატი გვაქვს. ამოვიყვანთ ნამატს და დავამთავრეთ მეორე შემოვლა. შემდეგ ვიწყებთ თარიდან. ნამატი დამთავრდა. ნამატიც ამოყვანილი გვაქვს, ნამატი გვაქვს, ახლა ვიწყებთ შემდეგ, ზუმატებთ კიდე. ზუმატებთ და ვაგრძელებთ ქსოვას. Was არ აფერს არ ვცდით. უმატებთ, ბოლოში მოვედით. კუთხეში ვართ. ვიწყებთ შემდეგ გვერდს, ვართ კუთხეში, ერთ თვალს ამოვიყვანთ, უმატებთ. ვაგრძელებთ ქსოვას. დანარჩენი არაფერი არ ცვლება. ვაგრძელებთ ქსოვას, იმიტომ რომ გვერდში ვართ. მოვედით კუთხეში, დაგვრჩა ერთი თვალი. ვუმატებთ. ახლა დავიწყეთ ახალი რიადი. გვაქვს ნამატი. ნამატს ამოვიყვანთ ამ წესით, აი ასე. სხვას არაფერს არ ცვლით და ვაგრძელებთ ქსოვას. აქაც არაფერი არ ცვლება, იმიტომ რომ გვერდია. ქსოვთ ჩვეულებრივად. მოვედით ბოლოში და აგერ შევხვდა ნამატი. ამ ნამატს ამოვიყვანთ, აი ასე. დავამთავრეთ ეს გვერდი, ხო? შემდეგი გვერდი. ნამატს ამოვიყვანთ, აი ასე. აგრძელებთ ქსოვას. გვერდია, არაფერს არ ვცდით. ვაგრძელებთ ჩვეულებრივად. მოვედით ბოლოში და ნამატი გვაქვს. ამ ნამატს ამოვიყვანთ, აი ასე. დავამთავრეთ შემდეგი. ახლა შეხედეთ. 2, 4, 6, 8 თვალი გვაქვს უკვე. 6 ხო შევავით, დავიწყეთ 6 თვალიდან. ახლა უკვე გვაქვს 8. ჩვენ თუ მოგვცოთ 27-28 ზომა წინდას, ეს ნამატი უნდა ავიყვანოთ 12 თვალი უნდა იყოს, აი თითო ჩხირზე. 4-ვე ჩხირზე უნდა იყოს თანაბარი რაოდენობის თვლები. უნდა ავიყვანოთ 12 თვალზე. ესე იგი, რას ვაკეთებთ? ერთ შემოვლაზე ვუმატებთ, ერთ შემოვლაზე ნამატი ამოყვავს. ერთდროულად არ ვაკეთებთ აფერს. ერთ შემოვლაზე ვუმატებთ, მეორე შემოვლაზე, შემდეგ შემოვლაზე ამოყვავს ეს ნამატი აუცილებლად. თა აი ამ კუთხეებში, თავში და ბოლოში, თავში და ბოლოში, კუთხეებში მხოლოდ. და გამოგვივალ წინდის წვერი. აი ახლა მე დაჩვენებთ. აი ასეთ. მივალთ აი აქ. ხო დავიწყეთ ჩვენ ეს. აი აქ ვართ.
ასე უმატებთ, უმატებთ და თითო ჭხირზე 12 თვალი რო გახდება, 12 თვალი უკვე საკმარისია. 37 38 ფეხს გააჩნი ახლა იმის მიხედვით. მოგსოთ ზომას. დიდი ფეხია ეს, მეტს უმატებ და დიდი ზომის გამოვა. პატარა ფეხია, ნაკლებს უმატებ და მარა იცოდეთ, გახსოვდეთ, რომ 4 ვეჭირზე უნდა იყოს თანაბარი რაოდენობის თვლები. ეხლა ეს არის 38 ზომა წინდა და 12 თვალია ყველა ჭირზე. აი ასე დაიწყებთ წინდას და მე ასე მოგსოვთ. ეს არის წინდის წვერი. შემდეგ ვიდეოზე ჩაგიწერთ, როგორ მოგსოვოთ ქუსლი. თუ გამოგატკებათ რამე ჩემი ვიდეო, გამიხარდებათ და გეხმარეთ რამეში. უღრმესი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად.